ვფიქრობ, რომ არაფერი ვთქვა, რომ ეგ ციხეს და მრავალათასიანი მიტინგი იმართება. Და რა ვიცი, აი ძალიან ისეთი, მე თუ ვკითხავ და აი კატასტროფული შეფასება მისა ბატონმა კარ-ჰარცელმა ამ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ორი წევრის ნაჩქარევი გაუმჭვირვალე და არა კონკურენტული დანიშნა კანონის უზენაესობის სფეროში უკან გადადგმულ ნაბიჯად და რიგით მეხუთე ნაბიჯად ბოლო თვეებშიო აღიარა გამანადგურებელი შეფასება ესა და მე ვფიქრობ რო საინტერესო იქნება ქალბატონი ეკა ბესელიას, ეგ ყოფილი ქართული ოცნების ფუძემდებელი გახდა და მისი აზრი და მის შეფასება როგორც იურისტისა, სწორედ მან დაიწყო აი ამ მოსამართლეების ესე ვთქვათ გაუმჭვირვალედ და არა ესე ვთქვათ კონკურენტულ გარემოში დანიშნვის წინააღმდეგ ბრძოლა და შედეგი უკვე ეს არის აგერ რომ თურმე ითვლიან ევროპაში რიგით მერამდენე უკან გადადგმული ნაბიჯი არისო და თუ არის ქალბატონი ეკა ჩვენი სტუმარი, ეგება ეკა მოგესალმები, მოგესალმები და აი ეს შენი დეტონაცია რაც აი თითქოს ორი წლის წინ დაიწყო, აგერ ესეთ შეფასები დაასრულა ბატონმა კარცელმა, რომ რიგით მეხუთე ნაბიჯია ბოლო 4 თვეში უკან გადადგმული ნაბიჯიაო და შენი ყავი პირველი ვინც ამაზე ხმამაღლა საუბარი დაიწყე. არ ვიცი ახლა შესაქმის კურსში ხარ თუ არა ჩემო ეკა. ხოშტარიან პარლამენტში დაიწყო აშიმშილობა აგედა. საერთოდ პოლიტიკურ ჩიხში არის ქართული ოცნება შესული. ახლა 8 საათზე ზუგდი ჩიიწყება გრანდიოზული გამოსვლა და რა არის ეს აი როგორც იურისტმა აი შენი აზრი მაინტერესებს არაადეკვატ ურობის რასთან აგვაქვს საქმე და განათლებული ქალი ხარ ჩემო ეკა და ეს სუსმა გაავრცელა და განცხადება ნუ სიცილით მოუკვდი ნუ აი მართა არ მესმის იცი ახლა აი ვერ ხვდები აი ეს ესე იგი ხელისუფლების დამხობის და რევოლუციისკენ მოწოდება რაღაცა იდიოტობა არის მიღებული და ეს კანდორა შტაზის ემსგავსება გეხსომებათ ხალხო გდ-ში ხონეკერის დროს შტაზი აკონტროლებდა ესე იგი თითო თანამშრომელი 4 ხაზზე დღე და ღამე უთვალთვალებდა და რაღაც ეგეთ თანაგვაქვს საქმე და როდის უნდა დამთავრდეს ეს და რატო იგდებენ მასხარა თავს ეს არ ვიცი ახლა შენ რა ურთიერთობა გაქვს იმ ქალბატონ წლუკიანთან აი თემა ეს გაჩუნდეს ის ქალი საშინელი მდგომარეობაა ქვეყანაში ვერხობა თავზე ყველა ძირითადი ინსტიტუტი და შენი აზრი მაინტერესებს ეკა და შენეული შეფასება აღარ არის სახუმაროდ საქმე მე მგონი თავად ხელისუფლებას მიყავს რევოლუციისაკენ საქმე და ბარეღამ ეგება გვითხრა ახლა მე არა ვარ ეს იდეალისტი და ვილად რო თქვა ახლა ჩვენი კანონიერი პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის ვოიაჟებს დიდ მნიშვნელობას არც ვანიჭებს და არც ვანიჭებს მაგრამ როგორ ჩანს მე 6-6 ზრობით რაღაცას ხდება და ახლა პატრიარქთან არის თურმე და რას ნიშნავს ეს და რა ფაზაში არის საერთოდ საქართველოში პოლიტიკური ცხოვრება ამაზე მინდოდა შენი აზრის მოსმენა და მადლობა რომ გესტუმრე დავით მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. მე ვარ იდეალისტი და გამოუსწორებელი იდეალისტად ვრჩები. მაგრამ ეს ნამდვილად არ მიშლის ხელს, რომ ძალიან პრაქტიკულ ჭრილში დავინახო პრობლემები და აბსოლუტურად სწორად აღნიშნე, როდესაც აი მიმოხილვას აკეთებდი, რა რთული ვითარებაა ხო ქვეყანაში და რაღაცაირად ეს ვერ დაიძლია, ვერაფრით ვერ გამოდის ქვეყანა ამ კრიზისული ფაზიდან და გაიხსენე ის პერიოდი, საიდანაც სათავე აიღო ამ რეალურად კრიზისმა, ხო, 2 წლის წინ, როდესაც აი სამართაჯულების, ხო, მე მართაჯულების რეფორმის პროცესში ის უკუსლა, მარტო უკუსლა არ იყო. იქ გამოჩნდა უკვე ავტორიტარული მართლობის პირველი ნიშანწყალი. აი ეს იყო იქ თავარი. შეიძლება ბევრისთვის ეს გასაგები არ იყო, შენ ძალიან კარგად გესმის ეს რა თემაა და ბევრი ადამიანს ვინც აი ეს ბრძოლის გზა გამოვიარეთ, რომ მართაჯულების თემა პრაქტიკულად აჩვენებდა, ტესტი იყო, საითკენ მივდიოდი ჩვენ რეფორმებს ვაგრძელებდით, დემოკრატია
დემოკრატიულ სულას ერთგულობდა მართველი პარტია, თუ დაიწყო უკვე ძალაუფლების უზურპაცია და ეს რო დავინახე, მაშინვე დავსვირა, თქვა და კითხვებიც და მაშინვე დაიწყო ეს კრიზისი შიგნით. ეხლა უკვე, რაი ელჩი ჰარცელის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, ხო აი სადაც უკვე ყვითლად უხაზავენ კრიტიკულ ნაწილებს და შემდეგ დამარცვლით უწერენ უკვე, რომ ბოლო 4 თვეში რომ 5 უკუსლა უკან გადადგმული ნაბიჯი იყო და აი დეტალურად წერენ, ეს უკვე რა ფაზაა, იცი და თუ ესეთ შეგრძნება ვარ, აი ბოლოს რომ აი ამოგივა უკვე ყელში ყველაფერი და აი ესე რომ მიაფერთხავ სახეში და ეტყვი რომ აი ფარდა ჩამოსწინ და აი ეს არის შენი რეალური სახე და მორჩა იმედი რომ აღარა გოქვე რა იმეს გამოასწორებს და მე მგონია რომ ეს ის ეტაპია როდესაც უკვე სახელი უნდა დაარქვას ევროკავშირმას და ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმაც რომ არ არსებობს უკან არ დაიხებს ქართული უცნობა სასამართლოს ნაწილში აი პატა სილაგაძე დათო თუ გახსოვს არ ვიცი ცნობილი კომიტეტის ხდომა იყო როდესაც ინტერვიუს იძლეოდა უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის ასარჩევა და ყველაზე ოდიოზური ფიგურა იყო ადამიანი ვერ პასუხობდა რა არის აბსოლუტური უფლება რა არის სიცოცხლე უფლება და რო უთხარით რომ აი რამეს კაცო ამ ქვეყანაში უყურებთ რომ ამ სასამართლოს თემაზე ქვეყანას როგორ აკრიტიკებენ და კი უყურებ ბასტე ბუბუსო ბასტე ბუბუ ცუდი საყურებელი კი არ არის მაგრამ მოსამართლე უბადოდ არჩეული რო ხარ და უზენაეში რო გინდა წახვიდე და ქვეყანაში რო ასეთი ამბავი ტრიალებს და პასუხზე ცენ კომიტეტზე აი ამ ნაწილს გასაპასუხოთ და ანჩერებს თქვა რომ არ გიპასუხებთო არ გიპასუხებთო აი ესეთი მოსამართლე ორი დღის წინ იუსტიციის საბჭოში შეიყვანეს და დღეს ოხანაშვილი აი ეს ურცხვად ეს კლანის კანტორად რო გადააქცია იურიდიული კომიტეტი ეგ გული მიკვდება და ოხანაშვილი ამბობს რა უკვირთო მაგათო კაცო ერთი ძმაო კუბლაშვილი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე იყო მეორე კომიტეტის თავმჯდომარეო ეს რომ იყო ამას რომ აკრიტიკებდით ამას რომ ებრძოდით და ამის შეცვლა რო გვინდა და 9 წლის შემდეგ რო შენ ისევ კლანურ სასამართლოს ამკვიდრებ და ის მოსამართლეები ბიზნეს ლაპარაკობ შენ წინ წაწიე კი არ გააჩერეს პროცესი არამედ დააწინაურე ისინი უბადოდ არ იყვნენ მაშინ არჩეულები აი რაღა გალაპარაკებს ან ეს აი ვისაიდან მოიყვანეს ეს ალუდა ღუდუშაური და ვიღაც ეს უგვანი აი სრულიად გადაგვარებული ადამიანები და როგორც გავარკვიე ეხლა ასაკთ არ ვიცოდი ვინ იყო იურისტია ვინ არის მეთქი საიდან მოვიდა რომ იურდულ წრეში საერთოდ არ გაუგია წინა ხელისუფლების პოლიციის ერთ-ერთი ჩინოსანი და ეს ადამიანი ლაპარაკობს რომ ნაციონალურ მოძრაობას ებრძვის აი ესეთი ხალხი ხავს დღეს ქართულ ოცნებას და შვიდობაში ესეთი აბსოლუტურად გამოფიტული არაფრის თავი რო არა ვინ არის ალუდა ხუდუშაური ისე თის ადამიანს ასეთი ურცხვი მენტალიტეტი საიდან აქვს რომ იმის გამბედაობაც არ ყოფნის რომ იგელაპარაკოს სადაც შეიძლება პასუხი გასცე აი ეგეთი ხალხით არის დღეს ოცნება დაკომპლექტებული და რა უნდა მოკითხო ამათ პარლამენტში რო გაგიცნობს ადამიანი და შეიძლება რომ შენი სახელი და გვარი არ გაუგია ვინ ახარ რა ბიოგრაფია და ამ პატარა ანუ სადაც ყველას იცნობს დათო და არავინ არის ერთმანეთს რო ვეკითხებოდი ვინ არის საიდან მოვიდა და მე რო გაიგებ რომ თურმე ნაციონალური მოძრაობის დროს თავდაობაზე იყო და დღეს რო გეუბნება რომ ნაც მოძრაობას ებრძვის იმიტომ რომ პორტირებულია აი ესე ზარქუასავი და ხუდუშაურის მაგვარი ადამიანები და მე შენ გიწუდებს ბრძოლის ტაქტიკას აი მართლა უძაღლო ქვეყანაში რო კატებს აყეფებენ ის ვითარებაა და მე უყურე ხა ელენეს განცხადებას ეხლა ამ ფორმას რო ირჩევს ეხლა ადამიანი რომ შიმშილობას აცხადებს იმიტომ რომ რაღაც ელემენტარულ კონსტიტუციურ და კანონიერი უფლებების რეალიზებას ესაუბარი არჩევნებს ატარებ манипуляციის შედეგებს გიცვლიან. თუმცა მე მაინც ამაში არ ვეთანხმები ოპოზიციის იმ ნაწილს, ვინც ამბობს, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს. არა. არჩევნებს აქვს აზრი, მაგრამ სამართლიან არჩევნებს. ასეთ არჩევნებს არ აქვს აზრი, როცა ერთის მაგივრად 5 დაიწერს, მაგრამ ან პირიქით 51 მიიწერს, მაგრამ არჩევნებს აზრი აქვს და ესე ალბათ მაინც არ უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ნიჰილიზმს აძლიერებს და
რა ვიცი დათო, მე მგონია რომ კრიზისი ხრმავდება და ეს ამბარა იჭიმება და შენ გამოდი ადამიანი ხარ კიცი რაც მოხდება. ისი რა არის ისა, ეგა მარტადით ბატის ხცევ და რამდენი წელს ესე თქვა თანამებრძოლები ვარ და ხალხო ერთია მოწავე, აგერ არის ეგა და ჩვენ ყველანი ვაკრიტიკებდით ძველ ხელისუფლებას და ეგა არანაკლები წვლილი შენ მიგიწვის. ალბათ მეც ყოველ შემთხვევაში ჩვენ შენს დამძილად დათო სისტემურ დანაშაულს ვაფიქსირებდით, სისტემურ ბოროტებას ვაფიქსირებდით. დღეს ახლა იქ ამ რუსთავის მე-12 კოლონია თუ გამოსასწრებელი კანტორა არის თუ რაღაცა, იმისი გამოვიდა ასათიანებმა და ასათიანებმა თქვა რომ მე 7 ნოემბრის დაზარალებული ვარ. ყველას გვახსოვს ის ძალმომრეობა და ის სისტემური დანაშაული. მაგრამ ჩვენ იცით და ეგა ახლა და მეგობრულად გეუბნები. აი ესე მეკვირხო და გამაჩერებს ვინმე და კაცო შენ არ ებზოდი მიშას, მე ვთქარი მე რეჟიმს ვებზოდი და არა ადამიანებს ვეთქი და აი მართა მე სისტემას ვებზოდი. ჩვენ სისტემას ვებზოდი და მოვლენებს ვებზოდი. აი ახლა რა მოვლენებს რომელიც აქ გადმოიტანეს და აქ არის ეს მოვლენები დღეს ხდება. აა უარესია ეგა ის ჩანასახოვანი ახლა აი ატეოსთან მინდა გითხრა რა 52 მათემატიკური სკოლა იყო ჩვენი, მაშინ ტელევიზია ხო იქ აი მაზე მთაწმინდაზე ჰქონდა 200 მეტრი იყო ჩვენგან და იქ ესე იგი არჩევნები რო იყო საპრეზიდენტო 8 წელს აი მაშინ იქ მოყვა ჩემი ჟურნალისტი ერთი და გაჭედეს არ გამოუშვეს გარეთ 8 საათს შემდეგ დარჩა და იქ ავედი მე კამერით ყველაფრითა და აი ეს ჩასოსქული ბიჭები ისე მორიდებულად მოვიდნენ და არ გვაწყობსო აქ ხმაურიო და ჩუმად გამოგიყვათ იმ ბავშვსაო აკაო და ჩო მაშინ თემაიც იცი ეს ქურდული სამყარო მორიდებული იყო და პოლიციასთან ჩახუტებული არისო. დღეს ვერ გაიგებ ეს ძველ ბიჭები თუ ქურდული სამყარო სად იწება და პოლიციას ათავდება. კოშმარია, 10-ჯერ უარეს სიტუაცია. ეგა მე აიცი აი არ მინდა თქმა ქუთაისში თურმე ნარკოტიკებს ურიგებდნენ ამომრჩევლებს და სიგარეტებს რო ურიგებდნენ ხო ნანახი გვა კადრებში ხო დაფიქსირდა ეს არის აი სახელმწიფო ხელისუფლების ყველა შტოს გარყვნა გათახსირების ფაზაში ვარ და რა თქმა უნდა ხალხი აღშფოთდება და რატო უკვირთ ამათა რომ აფიქსირეთ იმ ალუდა არის თუ ალუჩა არის თუ ვიღაცა კრეტინი არის არ შეიძლება იცი აი ეგა შევეღოთ. ალუჩა ბევრად ირებს. არა, ნუ სირცხვილია, იცი? ეგა ისეთერ ბოდავენ. ეს ლუკენი ხმაის გაჩერდეს. კიდე კაი ეს პრემიერი რამდენიმე დღით არის ეგერი შოტლანდიაში და დატრაშულობს იქა თორე. სისულელე, სისულელეზე ამბობენ. კაცი 34 დღე არის შიმშილობს და აი ერთის მინდა რა არის შენ ნახე თუ არა. აი ესე იგი ეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მე თუ მკითხავა შტაზი უნდა დაერქვას მას. კი ნახეს. აი ხო ნახე ხო? აი ეს იდიოტური ფორმულირება სახელმწიფოს დასამხობად შეთქმულების ფაქტზე გამოძიებას იწყებს. აი ხო ჟურნალისტების ჩაწერას დაიწყეს ამაში და დღეს ახლა ლია ბასილაია გამოვიდა იმანას დაასხო. არავინ არავის არ შეარჩენს ძალადობას და ცინის სულუკიანის გამოსვლის შემდგომ ყველას აქვს სოლიდარული გაზრდა ბიშა სააკაშვილს. ეს ლუკერი კიდე ერთხელ რო გამოიყვანა მე მგონი 50000 კაცი მივა აი რუსთავის ციხეში და არ არის სწორი იცი? რას ვითხო ჩვენ კაცო მე მართა გეუბნები ახლა 18 წელია არ მისაუბრია და არც და ესე ვთქვათ გაბრაზებული ვიყავი ყოველთვის ბიშაზე ხო? რა ადამიანია ისიც ისიც ქართველი არის და როგორ შეიძლება იცი კანონს მიღმა დააყენო? რა წესია 40-მდე დღე არის აქ არის და სასამართლოს კარი არ უნახე წესით მოსამართლეს რაღაცა უნდა გაეკეთებინა თუ კი გვაქვს სასამართლო სწორი არ ვარ ეგა არ შეიძლება ესეთი რაღაცა შენს თავად იცი კონვენციას ავართ მიერთებული ვიღაცა სამივე ინსტანციაში ატრიალეს მიზიზაქვე ვიცი ყველაფერი მაგრამ თუ კი თურმე არ ესწრება სასამართლოს არ შეიძლება პირველი პირის ესე დაჭერა და დაპატიერება. ისიც იდიოტობა, ნუ გაუნათლებები არიან ხიხოების პარადია, განსაკუთრებით პროკურატურაში. როგორ შეიძლება სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთაზე იჭერდეთ თბილისში? საზღვარზე უნდა დაგეკავებინა.
ეხლა აღარეკუთის მაგას დაჭერა აქ იყო ვალერი და ბოსკოვის და ბელორუსიას და ყველანი თურმე საზღვართან თუ იჭერენ, თორემ მე უკვე აღარ აპატიმრებენ, მე დეპორტაციის აქ სადგენენ. გაუნათრებლობის შერი გვაქვს, ეკა იცი, გაუნათრებლობის შერი და შენი შეფასება აი ყოველივე რა ყოფაში დღეს საბჭოთა საქართველო იმყოფება. მაინც აი შენ იურისტი ხარ და ცოცხალი იურისტი ხარ და რას თავარი ადვოკატი იყავი ენერგიული და უფლებები მისი ვალდებულია სახელმწიფო სააკაშვილის უფლებები დაიცვას. ვალდებულია მისი ჯანმრთელობა დაიცვას. ის აპატიოს ღმერთმა რა ის იმას რა ქვია შოტლანდიაში რო დაატრაშუნობს ის პრემიერ მინისტრი, როგორ თქვა ეს რომ კონსტიტუცია აძლევს გაებასაო უფლებას რომ თავი მოიკლასო. გარეკილი აქვს მაგის სამარცხვინო მთავრობა ყავს. დავით, პირველი რაც რითიც მიდეხა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხებს შეეხე ამ კითხვაში და პრაქტიკულად აი თელი როცა რედგენია ეხა რა ავითარებაშიც არის ქვეყანა. პირველი აი მახაც მოვლენებს სახელი უნდა დაერქვას და აი ესეთი ძალიან ძალიან წვავე კონფლიქტი საზოგადოების ჯგუფებს შორის და განსაკუთრებით ეხლა აი რომ თვალს ვადევნებ როგორც კი ვახერხებს სოციალურ მედიაში, როდესაც აი რაღაცა პოზიციას გამოვხატავ და რასაც იხსენებდი რომ მეუბნებიან რომ შენ რო ეწინააღმდეგებოდი სააკაშვილს ახლა როგორ იცავ. აი ამ ადამიანებს მინდა უთხრა და მეც მაქვს ეს ეპიზოდები ესე ვთქვათ რაღაც აი გარკვევის და მართალი გითხრა ძალიან ბევრ ადამიანს დავემშვიდობე იმის გამო რომ თუ ჩვენ ელემენტარულ ადამიანურ რაღაც მართლაც სულეც ხათ საკითხებში ერთმანეთს ვეღარ ვუგებთ და მათ შორის აი ესეთ საკითხებში ადამიანის სიკვდილი გიხარია თუ არა? მოდი აი პიდაპირ რა კარგია ფასეულობა ხო? სწორი ხარ, ამით უნდა გასულ. მოდი აი ფასეულობებში ერთმანეთი უნდა დავინახოთ ხო? ყველა მოვლენა შენ გწდის პირველ რიგში, შენ ვინახარ, როგორი ადამიანი ხარ და შენ თუ შურის მაძიებელი ხარ, შენ თუ სხვის სიცოცხლეზე აი ესე აბუჩად საუბრობ, თუ შენ სხვის სიკვდილი დაიწყოს გიხარია, მე ეგეთი ადამიანი არ მინდა, არც მოყვარე და არც ახლობელი და არც ნაცნობი არ მინდა, იმიტომ რომ იცი რა არის დათო, ძალიან ადვილია დღეს ციხეში მჯდო მოშიმშილე დაუძლურებულ პატიმარს ექიშპო, აკრიტიკო სააკაშვილთან ეხლა ქიშპობა და მაზე ცუდის თქმა რა რთულია დღეს ადვილია. აი ავლაბრის სასახლეში რომ ჩვენ მას არ უშვებდით პრეზიდენტი რო იყო და მე კარვებთან იქ ვიდექი და ჩვენ ყველა აქციაზე რომ მოდიოდი იქ ჩვენ რო დღე რომ მოვდიოდი და ღამე ცოცხლები დაუბრუნდებოდი თუ არა ვარ ვიცოდით მაშინ იყო ეს გამბედაობა და ვაშკაცობა, თორე ციხის კართა რო დადგები და დედასაგინე მოშიმშილე პატიმარს ეს თუ ვინმეს ვაშკაცობა გონია, მე ეგეთი არც ჩემი ამომრჩეველი მინდა, არც ხმის მოცემა მინდა ეგეთი, არც სალამი არ მინდა. და ან რა ვიცი, დღეში ერთხელ მაიც კაცო, აი დღეში ერთხელ არა. აი ვინც თავს დებს რომ ქართველია და რა ვიცი მართმადიდებელია, ყოველდღიური ლოცვები ერთხელ მაინც ხო აუკითხავს ადამიანს, კერძო რომ უნდა ილოცე იმ ლოცვებში რომ წერია უნდა გამოტოვო ის ადგილი და გადაახტე, სად გაგონილა რომ თუ ადამიანს სხვის მიმართ განცდა გაგიჩნდა და სხვის სიკვდილი არ გინდა, არ გინდა, არის სიკვდილი არ მინდა. სააკაშვილმა დათო შენს რამდენ ზიანი და ქვეყანას და მე ხა რომ იმდენი რამე ჩემს ოჯახს გაუკეთა რა დამავიწყებს, მაგრამ ამიტომ რა უნდა თქვა რომ მოკვდიო? ესე უნდა ველაპარაკო და კარგი ადამიანი ვიქნები და პრინციპული ვიქნები და ეხა დავამტკიცებ რომ აი როგორი ვაშკაცი ვარ მე ეგ და გავიარე შენს გაიარე და ყველა ვინც სიკვდილს თვალებში უყურებდით ე გავიარე და ყველაფერი და ეხა ვინც ასე ლაპარაკობს მე იმ ადამიანების მაგრამ ცხვენია, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლეზე თუ ასე ქირქილებ და ადამიანის გაჭირვებაზე კი სამართალი ყველასთვის სამართალი უნდა იყოს, მაგრამ ვისი ხელით? ამ სასამართლოს ხელით გინდა რამე დაადგინო და ამ სასამართლოს ხელით გინდა სამართალი იყოს?
და ვინც გასამართლებს, ის შენზე უკეთესი არ უნდა იყოს? შენნაირი მაინც არ უნდა იყოს? მორალური უპირატესობა დაკარგეს. სწორი ხარ. აი მე რა კარგია, რომ ამას ამბობ შენ. იცი რა, ეს დღეები, აი სულ ამაზე ვლაპარაკობ და თუ აი ასე უნდა ხვალინდელი დღის აღშენება და სხვა თავშეის იცი ვილაპარაკოს და აი ოცნებას დღეს რომ ხმას აძლევენ და თამაშენ გეუნებიან შენ როგორ იცავ ნაციონალურ მოძრაობას სადრიცო კაცო ნაციონალურ მოძრაობა ქართულ ოცნებაშია 51 ოცნებისტი გახდებან ზარკუა ეხა 51 ნომერს რო დაიწერს ოცნებისტი გახდება აი მათიკაშვილი რომელიც მაგიდის ქვევით იმალებოდა და იმას ფიქრობდა როდის დამაწინაურებენ ნაციონალურ მოძრაობა რომ მოვაო ესეთი ხალხის ხელშია ქართულესთან აი ყობახიძე დაცვით რო დადის და ეხლა რო ვითომ გავაშკაც და ეს ხალხია დღეს ოცნება და ვის ებძვიან მოიხედონ და იმრიგებშია და ვინც ხმა მისცა ოცნებას რას მიეცით ხალხო ხმა ვის აი მოსამართლეებს რომელს ნაცმოძრაობის დროს უსამართლობა ჩადიოდა რო კლავდნენ ვინ აკანონებდა ეს მოსამართლეები არაკანონებდნენ ამას და ამას მიეცით ხმა და ამ ტოტალურ მოსმენებს და ეკლესიას რო პატრიარქიდან დაწყებული ყველა სასულიერო პირსო უკანონოდ უსმენენ ამ ხელისუფლებას მისცეს ხმა და მე შენ გეუნებია რომ შენო როგორ იცავ კაც კი არ ვიცავ იმ წარსულს აწმყოში არ მოგწოს დათო ჩვენ ისქმედებები ჩვენ სისტემას უპირისპირდებოდით სახელებს და გვარებს კი არ დავზდებდით მოვლენას ვებრძოდით ეს მოვლენა აგერ არის 9 წლის შემდეგ აი ეგა მათა ფანტასტიკური ეს ფინალი გახდა და ეს სამბავი დათო რა კარგი ხარ ეგა, მოდი ماشي ლამაზად და კარგად გავასრულოთ ჩვენი დისკუსია, ესე თქვა, მეც მათა ბევრი შეხვედრია. ესე იგი, ანბანს, აი რა კარგია, რომ შენ ეს მოუყევი ხალხსა, რომ უხსი, არ უნდა გიხაროდ ეს ადამიანის კვლელობა, არ უნდა გიხაროდ ეს ადამიანის შარფის და მოდი ეს ზნეობრივი მაგალითი გავხსენოთ, ესე თქვა, კოლხეთის სამეფო იყო. ბიზანტიასთან ურთიერთობა დაეძაბა გარკვეულ ეტაპზე, როდესაც ორივე ეს ქვეყანა ირანს ებრძოდა და ბიზანტიის იქაურმა დირექტორმა მზვერავები გამოაგზავნა კოლხეთში და იწერდნენ, მათი ყრილობა იყო ერთი მაღალმთიან ადგილას ყოფილა ყრილობა და იქ იყო განშა, რა უნდა გავაკეთოთ, მეფე მოგვიკლეს ბიზანტიელებმაო. მოკლედ გეტყვით რა, საბოლოო ჯამში გაირკვა ისე, რომ სასამართლო მოუწყეს იმ ორ გენერალს, ვინც გადატრიალების მოხდენის, ასე თქვა, მიზნით მოკლეს ეს გუბაზ მეფე და საოცარი ფინალი აქვს ისე აი ამ ჩვენებას. მოხსენებითი ბარათია ბიზანტიის კეისარზე, ამ ზვერავისა რეზიდენტისა, რომ როდესაც მიყავდათო ეს გენერლებიო დასაჟელათო კოლხი ქალებიო ცხელმორეულები უყურებდე და ცხოდვა ეს ადამიანიო. ჯო მაშინ თუ კი კოლხეთის სამეფოში ქალები თვლიდნენ ცხოდვა და ადამიანის სიკვდილს. აქ აი ამ წოლუკიანს რა ხარებს და რას გესხლიანობდა იმ მიტინგზე და გვიყუროს ეხლა ჩვენაო. იცი აი მორალურად მაშინ უფრო სუფთები ვიყავით როგორ ჩანს მე 6 საუკუნეში ვიდრე ეხლა და ეს უხარია წამება, წამება არის ახლა შენს და მეც რამდენი ესე ვთქვა გვილანძღია მიშა და მისი აი მომხრეები, მაგრამ ადამიანურ ზღვარს არ უნდა გავცდეთ. ყველასა უფლებები. ყველას. ებისმიერ დანაშაულს უფლებები და წესარია. ევროპატის სტანდარტი. იმაში რა ქვია, ხელოსანი იყო რა მობილური საწალენჯი ხელი, რატო აიცაო მიშასო? 30 კაცი ვიჯექითო ციხეში. მეთქე საშინელება, ნუ არისმით რა. აი გიყურებდითო და ეხლა აღარ გიყურებ. ნუ გიყურებ, ჯობია ეგეთება უყურეთ იმეც, მაგრამ მე მგონი ჰუმანიზმი, ასმოყვარეობა და აი ეს რასაც ქვია, აი თანადგომა გაჭირვებული და სასოწარკეთილის არ უნდა დავკარგოთ. მე ვთვლი რომ აი ეგ აი მართა ერთ ხმაში ვარ. შეზაგაქ ეგეთი დისკუსიები მერთან და მეცა და ეს უნდა გადავლახოთ. სისასტიკეზე არაც არ იწყობა რა სიკეთე რა. სახელმწიფო ვერ აღენდება ძალადობისა და ამის დემონსტრირებითა და იმ ალუჩებისა და ვიღაცა კრეტინების პარპაჟით. არ შეიძლება ეს, არ შეიძლება და
სოლიდარული ვარ შენი აი ამ განწყობისადმი, დიდი მადლობა ჩემოეკა და ეს თემა დიდხანს გაგრძელდება. მადლობა რომ გესტუმრე და მინდა გითხრათ რომ აგერ ვიზის იაგო ხვიჩია, იურისტია ისიც, დღეს იურისტები მოვიწვია სპეციალურად. რაღაცა ქრისტიანულ ნორმებს ვწდებით და ეს საგანგაშო არის და ამაზე მინდა რომ ვისაუბრო ბატონ იაგოსთან ას დაგველოდეთ. მშობლები შვილებს ბევრ ცხოვრებისეულ გაკვეთილს ასწავლიან. მოდით ხელების